ვილოცავთ ლიციუმის დღეს. გავისწავლათ. საქართველოში ეროვნული თავდაცვის აკადემია და საქართველოს ფარგლებს გარეთ, კერძოდ, ამერიკის შეერთებული შტატებსა და თურქეთის რესპუბლიკის სამხედრო აკადემიებში. აკადემიის შევსებისა და ასევე მე მინდა აღვნიშნო მნიშვნელოვანი დღე, რომელიც მე მინდა აღვნიშნო ასევე ამ დაწესებულების, ამ სასწავლო დაწესებულების მნიშვნელობა ჩვენი ოფიცერთა კორპუსის შევსების კუთხით, რომელიც არის მნიშვნელოვანი წყარო ჩვენი სამხედრო აკადემიისა. მე ასევე აღვნიშნავ ამ დაწესებულების მნიშვნელობას იმ კუთხით, რომ საქართველოში შეიძლება ხუთეულში შედიოდეს თავისი სასწავლო პროგრამებით და მოსწრებით, არის უნიკალური სკოლა. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ მათ შემოქმედებით უნარს, მათ ინტელექტს და კიდევ ერთხელ ვულოცავ მათ დაბადების დღეს და ვუსურვებ მათ წარმატებას. დღეს კადეტთა სამხედრო ლიცეუმი ზეიმობს 5 წლის იუბილეს. მოგეხსენებათ, რომ ერთი წლის წინ კადეტთა სამხედრო ლიცეუმს მიენიჭა გენერალ გიორგი კვინტაძეს სახელი. ეს ჩემთვის მართლაც და საამაყო არის და მე მეამაყება, რომ ვატარებ ამ ფორმას. მინდა კადეტთა სამხედრო ლიცეუმს მიულოცო დღევანდელი დღე, უსურვო წარმატებები, უსურვო რომ აღიზარდოს ისეთი თაობა, აღიზარდოს ისეთი სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც მომავალში ქვეყნის სადარაჯოზე დადგება. ასევე განსაკუთრებით დღევანდელი დღე მინდა მიულოცო პირველკურსელებს, უსურვო მათ წარმატებები და იმედია ისინი გაიზრდებიან ისეთი ღირსეული შვილები, როგორიც დღეს საქართველოს სჭირდება.